მოცემული საგზაო ნიშნებიდან, რომლის მოქმედება არ ვრცელდება ნიშნის დადგმის ადგილიდან მის შემდეგ მდებარე უახლოეს გზაჯვარედინამდე. Პირველი, მეორე და მესამე ნიშანი, ანუ მოძრაობა მხოლოდ პირდაპირ, რეკომენდებული სიჩქარე და მინიმალური დისტანციის შეზღუდვა ვრცელდება ზუსტად უახლოეს გზაჯვარედინამდე, ანუ უახლოეს გადაკვეთამდე. მაგრამ რაც შეეხება მეოთხე ნიშანს, ეს არის დაბრკოლების შემოვლა. დაბრკოლების შემოვლა ვერ გავრცელდება უახლოეს გადაკვეთამდე, რადგან ზუსტად სადაც შემოვლით დაბრკოლებას, ნიშანი იქვე წყვეტს მოქმედებას. ამიტომ პასუხი მეორე, მხოლოდ მეოთხე ნიშანი.